7 ნოემბრის მოვლენებს საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი გამოეხმაურა. ეს ერთ და იგივე ძალა არის, რომელიც ჩადიოდა დანაშაულს, არეკეტებდა ბიზნესს, ართმევდა ადამიანებს, სიცოცხლეს, არაერთი ადამიანი პირდაპირ ქუჩაში ჩაცხრილეს, წაართვეს ბიზნესი, ტელევიზიებში იჭრებოდნენ ძალადობით და ეს ფაქტები არის ყველა. ეს ადამიანი, მათ შორის 7 ნოემბერთან დაკავშირებით ის გამახსენდა გუშინ ყოფილი პრეზიდენტის აი ამ ყველაფრის შემოქმედის, ასე ვთქვათ, სათავეში ვინც იყო ბატონი სააკაშვილი, ხო ხედავთ რომ ის არც იცვლება. შეხედეთ რა განცხადებებს, რა ტექსტებით საუბრობს, ისევ იგივე, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებით, ხო? ერთადერთი რაც მას არ გააჩნია, ეს არის ძალაუფლება, თორე უფრო უარეს გააკეთებდა. დღეს ის რომ იყოს საქართველოს სათავეში, ხომ წარმოგიდგენიათ როგორ გაყო, როგორ პირდაპირ წითელი ხაზი გაუსვა და პირდაპირ განაცხადა, რომ ამ ადამიანებთან ჩვენ საერთოდ ვერ გვექნება, ისინი აბსოლუტურად განსხვავებული. ანუ ის იგივე გზას აგრძელებს, ჩარეცხილები ამ ტოლერანტობაზე როცა იყო საუბარი და ყველანი ციხეში და არ თვლიდნენ საერთოდ ადამიანად არ თვლიდნენ. შეიძლება ვინმე დამნაშავე ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ ხო ხედავდით, რომ პირდაპირ ანადგურებდნენ, ოჯახებს ანადგურებდნენ, ადამიანებს ანადგურებდნენ და ეს დამოკიდებულება არ შეცვლია. ეს უნდა ვიცოდეს, ეს ადამიანი მის მაგივრად ამდენი ხნის მანძილზე რაღაცა გაიაზრებინა, ანალიზი გაეკეთებინა და ბოდიში მაინც მოეყადა იმ ოჯახის წევრებისთვის, ვისი ასე ვთქვათ, წევრების პირდაპირ ქუჩაში ჩაცხილეს, იმათ ხო შეიძლება ბოდიში მოუხადო, რომ რაღაცა ზედმეტი მოგივიდა, თითქოს თავისი გადმოსახედიდან რომ განესაზღვრა ეს ყველაფერი. ხო ხედავ ეს ადამიანი არ იცვლება და მისი ეს მთელი კასტა ერთი და იგივე შეხედულებით და დამოკიდებულით არის. ესენი არიან, რა დავარქვა, ხა ფაშისტები არიან, პირდაპირ მნიშვნელობით. ხო, როცა შენ ესეთი ნიშნით ყოფ ადამიანს და ეუბნები რომ პირდაპირ მოუწოდებ რომ ამათთან ჩვენ საერთოდ ვერ გვექნება და შეუძლებელია ამათთან ერთად ცხოვრება, ხო წარმოგიდგენია რომ როგორ ფიქრობს ეს ადამიანი და რა ღირებულებით არსებობდა ის